უშპაზე ჩარჩენილი სომხეთის მოქალაქე დახმარებას ითხოვს. იგი მთის დასალაშქრა 9 აგვისტოს სათანადო აღჭურვილობის გარეშე ავიდა, რის გამოც ჩამოსვლას ვერ ახერხებს. სომხეთის საგანგებო სიტუაციების სამინისტროს საინფორმაციო სამსახურის ცნობით, სამინისტროს კრიზისული მართვის ცენტრი დახმარების თხოვნით ქართველ კოლეგებს დაუკავშირდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტში მეცხრე არს განუცხადეს, რომ ქართველი მაშველები უკვე გასულები არიან სამაშველო ოპერაციაზე. შეგასვენებთ, ქართველმა მაშველებმა რამდენიმე დღის წინ მყინვარწვერიდან რუსი მთამსვლელების ჯგუფი ჩამოიყვანეს. Thank you.